Kutaisi ახლა ჩექმნილმა ოპოზიციურმა გაერთიანებამ ძალა ერთობაში ამ 2018 წლის არჩევნებისთვის პრეზიდენტობის კანდიდატად გრიგოლ ლაშაძე დაასახელა. წარდგენის ცერემონია ბაგრატის ტაძარზე გაიმართა, რომელიც თაკო ჩარკვიანმა გახსნა, ხოლო პრეზიდენტობის კანდიდატი პაატა ბურჭულაძემ წარადგინა. წარდგენის ცერემონიას კოალიციაში შემავალი 10-ვე პარტიის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები ესწრებოდნენ. გაერთიანების ლიდერებმა აქცენტი მთავარ მესიჯზე ქვეყნის გაერთიანებასა და წინსვლაზე გააკეთეს. Მე პოლიტიკაში არა ვარ, და არჩევალაც არასდროს, მაგრამ ერთი რამ საჭირო, ყველა უნდა ვიყოთ პატრიოტები ამ ქვეყნის. Და როგორც მოქალაქე მე გვერდში ვდგავარ ამ ძალას და დარწმუნებული ვარ, ყოველ შემთხვევაში ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ ავირჩიოთ პრეზიდენტი და არა დავნიშნოთ. სანამ ჩვენ ერთმანეთი გვეზიზღება, სანამ დივაზე ვწევარ და უკმაყოფილოები ვარ, ცხოვრება გადის. ამიტომ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ საქართველომ და ყველა საქართველოს მოქალაქემ გაიმარჯოს. კიდე ერთხელ ვიტყვი, ან გავიმარჯვებთ როგორც ერი, ან დავიღუპებით ცალცალკე როგორც პარტია. მთავარი სათქმელი არის ის, რომ ძალა ერთობაშია, ის რომ სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების, შეხედულებების, მწამსის მქონე ადამიანები უნდა გაერთიანდნენ იმისთვის, რომ დაიწყოს წინსვლა. ის რომ ჩვენ გვინდა, რომ საქართველო გამოვიყვანოთ ამ უკიდურესი კრიზისიდან, გაჭირვებიდან, სადაც ახლა საქართველო არის. ჩვენ ქართველებს ერთი დიდი რამ გვაქვს საერთო, ეს არის საკუთარი სამშობლო. და ამ სამშობლოს უნდა მოვლენ. ბევრი ვიქნებით, უფრო ძლიერი ვიქნებით, ცოტა ვიქნებით, ნაკლებად ძლიერი ვიქნებით. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ ძლიერ კანდიდატს, გრიგოლ ვაშაძეს მხარი დაუჭირონ. ფონზე ჩავატარებთ. გამომსვლელთა განწყობა და სტრეს საზოგადოებაზეც აისახა ისინი. საპრეზიდენტო არჩევნებისა და წარდგენილი კანდიდატისადმი იმედიანად არიან განწყობილნი. ასეთი კანდიდატი საქართველოს არ ყოლია. ასეთი ბრწყინვალე და მობილიზებული პიროვნება. მუხტი და იყო ახლა დღეს, ეხანაც აღნიშნა, აი დიდი ხანია ეს მუხტი არ მიგზნია და წიდაც გრძნობას და მუხტის გამარჯვების. 100,000 ადამიანი დამოკიდებულია სახელმწიფოს ერთ და ერთლარზე და 50 თეთრზე. შეგახსენებთ, ახალი გაერთიანება 10 სხვადასხვა პარტიის ოპოზიციური ძალის წარმომადგენლებით არის დაკომპლექტებული. გრიგოლ ვაშაძე პრეზიდენტობის პირველი კანდიდატია, რომელიც საზოგადოებას საჯაროდ წარუდგინეს. საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარე წლის ოქტომბერში გაიმართება. თიკო სულაკაძე, ტელეკომპანია მეგატივისთვის.